სოფელ გრიგოლიშის მოსახლეობამ დღეს აქცია კონკრეტული მოთხოვნით გამართა. ადგილობრივები ხიდის აღდგენასა და წყლის მიწოდებას ითხოვენ. მოსახლეობა ამბობს, რომ სოფელი ორადაა გაყოფილი. ხიდის არარსებობის გამო კი 12 ოჯახი გარე სამყაროს მოწყვეტილია. წყალი მქონდა უწინ, 2 წლის უკან მქონდა, ის შლიანგი აქეთ გადმოიტანეს, აგერ აქეთ მიდის, იქი მიერთებას უარძგულებნებიან და რა ვქნათ, არც წყალი გვაქვს, არც ხიდი გვაქვს. როგორ გადავიყვანო? ტრაქტორი კიდევ რომ მყავდა, ის გაფუჭებული მყავს. ძირითადში ეხლა სკოლა იწყება, ამ დღეში იქნება სკოლა. როგორ გადავიდნენ ამ დინარაში ბავშვები? რა ვქნა, აბა, წყალი არა, ხიდი არა, გზა არ არის, ამ გზას რომელი მანქანა გაივლის? არავინ არ არის პატრონის, არც აქაური წუნებული, არც იქითაური, არ არავის არა, ფეხებზე კი ვდივართ ყველას. ბენზინს გადამისხან და თავს დავითო. იმიტომ რომ მეც მინდა ის წყალი, მეც მინდა გზა, მეც მინდა ხიდი, მეც მინდა ჩემმა შვილიშვილმა დაიარო სამხიდე და წავიდეს სკოლაში. როდის მერეს? გაკეთდება. როდის? მიხარი კონკრეტული ვადა ხმაური ადგილობრივების პროტესტ მოყვა. მოსახლეობამ ზუგდით სერვის მშენს, რომელსაც გრიგოლიშიდან ყულიშკარამდე წყლის მილები გაყავს, მუშაობის გაგრძელების საშუალება არ მისცა. მათი თქმით, სანამ სასმელი წყალი თვითონ გრიგოლიშის მოსახლეობას არ მიეწოდება და ხიდის პრობლემა არ მოგვარდება, პროტესტს არ შეწყვეტენ და ტერიტორიას არ დატოვებენ. სანამ ამ ხიდეს არ გააკეთებენ, ამ წყალს მე შეერთების საშუალებას არ მივცემ. ჩემი შვილი წყალში დაიხრჩოს და მეზობელ სოფელმა წყალი მიიღოს? ვიყავი გამგეობაში და თქვენ კიდევ რა გაქვთო? სათქმელიო, კაცო, 300,000 ჩავრიცხეთო თქვენ სოფელშიო. საერთოდ 300,000 კი არა, 3 თეთრის არაფერი არ გაკეთებულა ამ სოფელში და ერთი მაინტერესებს, სად წავიდა ის 300,000 ლარი? რაში დახარჯეს? სად წავიდა ის თანხა? არც ხიდი გაკეთებულა, არც წყლის პროექტი არ გაკეთებულა ჩვენ სოფელში. ერთი არაფერი, საერთოდ არაფერი არ გაკეთებულა. მოგვიანებით ადგილობრივებთან გრიგოლიშის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებული მივიდა. მისი განცხადებით, ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობიდან მიღებული ინფორმაციის თანახმად, ტენდერი ხიდის აღდგენასთან დაკავშირებით გამოცხადებულია და კონკრეტული ვადებიც დაასახელა. ტენდერი გამოცხადებულია, რომლის დამთავრება 20 დღეში. თანხა არის 152,000 ლარი. ესე იგი, ერთი თვის განმავლობაში, აი 20 დღეში რომ დამთავრდება ტენდერი, დამატებული 10 დღე და დაიწყება მშენებლობა ამ ხიდის. რასაც ითხოვს მოსახლეობა. გამგეობას, რაც შეიძლება, ყველაფერი გაკეთებულია, თანხა მოძებნილია და დაიწყება მშენებლობა. ჩვენ ინფორმაცია ტენდერის გამოცხადებასთან დაკავშირებით გადავამოწმეთ კონკურენციისა და სახელმწიფო შეწყვეტილების ოფიციალურ ვებგვერდზე, სადაც ყველა გამოცხადებული ტენდერი თავსდება. გრიგოლიშის ხიდის მშენებლობაზე გამოცხადებული ტენდერი არ არის განთავსებული. ადგილობრივებს მიღებული დაპირებების არჯერა. ისინი მიიჩნევენ, რომ ამ ეტაპზეც მათი თხოვნა რეაგირების მიღმა დარჩება. მოსახლეობა ადგილზე მთავრობის წარმომადგენლების მისვლას ითხოვს. დღეს მივიღე დაპირება, რომ მოკლე ხანში გაგიკეთებდო, მაგრამ ეს არის ისევ ტყუილი. გვატყუებენ, რომ ცოტა ხანი დავშოშმინდე და ხმა არ ამოვიღე და ეს მილები რო შეაერთო. მინისტრთანაც მქონდა სატელეფონო კავშირი, ნარმანიას დაურეკე. ნარმანია მიპასუხა: ქალბატონო, რა ვქნაო, პროექტი რატო არ წარმოადგინესო? თეატრის პროექტი წარმოადგინესო? შადრევნების პროექტები რო წარმოადგინესო? და ესეთი აქტუალური საკითხი თუ იყო, რატომ ის პროექტი არ წარმოადგინესო? რაც პროექტი იყო წარმოდგენილი, ყველა დავაფინანსებდო და აწი დეკემბრამდე არაფერი არ იქნებაო. ტყუილად ველოდებითო. მოსახლეობა კონკრეტული პასუხის მოლოდინშია. მათივე თქმით, თუ კი უახლოეს პერიოდში სოფლის ხიდი არ აღდგება, აქციებს გააგრძელებენ და პროტესტის უკიდურეს ზომებს მიმართავენ.